9 მაისს და 20-ზე რუსული ჯგუფი ბრაიტ ეგრიმი კლუბში 9 live კონცერტს გამართავს. ბილეთის ფასი 40 ლარი იქნება. Pop-rock ჯგუფ ბრაიტ ეგრიმი ტყუპებმა ძმებმა ბორის და კონსტანტინე ბურდაევებმა 1998 წელს ჩამოაყალიბეს. ქართველი მსმენელის წინაშე ძმები ძველი და ახალი სიმღერები წარსდგებიან. კონცერტს დაასრულებს DJ Alexander Whitebeat. Marjanishvili's teatri maqvarebel spektakl Krameri Krameris tsinaamdeks stavazobs. Spektaklshi monatsileoben msakhiobebi Nika Kuchavanatia, Nikolai Shvili, Sandro Sharashidze, Theona Kokrashvili, Valeri Korshia, Zura Begalishvili, Gvantsa Korshia da Jano Izoria. Everi Kormanis novelis mikhedvit spektakli rejisorma David Chkhartishvilma dadga. Igi daangreuli ojakhis dramas mogvitkhrobs, romelshits mtavari gmeri, karieristi Ted Krameri tsolma miatova da 6 tsilis shultan ertad datova. Tedi izulebulia bavshis aghzdas mokidos kheli. Spektakli sapremiero tsarmodgina Marjanishvili's teatrshi 23 da 24 aprils gaimarteba. April 19-ზე გრიბოედოვის თეატრში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ფესტივალ ამერიკული დღეების ფარგლებში ჯაზის თვისა და ჯაზის საერთაშორისო დღის აღსანიშნავად ჯაზ პიანისტის ჯასტინ კაუფლინის კონცერტს უმასპინძლებს. უსინათლო მუსიკოსის კონცერტით ამერიკული დღეები მიზნად ისახავს შეზღუდულ შესაძლებლობათა მქონე პირების ადვოკატირებას ხელოვნების გზით. ფესტივალი 25 მარტს ლიტერატურის მუზეუმში მხატვრულ ფილმ გამოუსწორებელი ჩვენებით გაიხსნა. Ამერიკული დღეების ფარგლებში დაგეგმილია სხვადასხვა ღონისძიება, მათ შორის ფოტოგამოფენა, პოეზიის საღამოები, ამერიკული ფილმ ნუარის ჩვენებები და ჯასტური. Ამერიკული დღეები მთელს აპრილს გასტანს და მოივლის თელავს ქუთაისსა და თბილისის ფესტივალის მიზანია ქართულ და ამერიკელ ხალხთა ურთიერთობის გამტკიცება, აგრეთვე ამერიკული კულტურისა და საზოგადოების შესახებ საქართველოს მოქალაქეების ინფორმირება. ყველა ღონისძიებაზე დასწრება უფასოა. Aprilidan საქართველოს კინოთეატრებში ადამიანი ობობას მეორე ნაწილი გამოდის. სათავგადასავლო მძაფრ სიუჟეტიანი ფილმი მარკ უებმა გადაიღო. მთავარ როლებს ენდრიუ გარფილდი, ემა სტოუნი და ჯეიმი ფოქსი ასრულებენ. ფილმის ბიუჯეტი 200 მილიონი დოლარია. ფილმში მოქმედება კლო პიტერ პარკერისა და მისი მტრების ირგვლივ ვითარდება. ფილმის მეორე ნაწილში ადამიანი ობობას მთავარი მოწინააღმდეგე ელექტროა, რომელიც ნიუ-იორკის მოსახლეობას ზიდ საფრთხეს უქმნის. პიტერ პარკერის ყველა მოწინააღმდეგეს კი კორპორაცია ოსკორპი მფარველობს. Ლადო გუდიაშვილის საგამოფენო დარბაზში 30 აპრილამდე მხატვრის ცნობილი და აქამდე უცნობი ნამუშევრების გამოფენა იგეგმება. საგამოფენო დარბაზში ნახატების დათვალიერება ნებისმიერ მსურველს ყოველდღე შეუძლია. ბილეთის ფასი 3-დან 5 ლარამდე მერყეობს. ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში კი 28 აპრილამდე დამთვალიერებელს შესაძლებლობა ექნება ახალგაზრდა მხატვრების საქველმოქმედო ჯგუფური გამოფენა იხილოს. ჩალვა ამირანაშვილის სახელობის მუზეუმი კი 30 აპრილამდე ილო პატაშურის 75 წლისადმი მიძღვნილ საიუბილეო გამოფენას უმასპინძლებს.